ჩვენ ყველანი მოჩვენებანი ვართ. ჩვენში თავსი ჩეს არამარტო ის, რაც გრომოჭყული წარმოგვიდგა, კუდარიცმენები. ისინი ის დახავს ჩვენ მოჩვენებები და ჩვენი მხდარები და უბადრუკები ვართ. გვეშინია სინათლის. თავის დროზე აკრძალული შეჩვენებული და მკაცრად გაკრიტიკებული პიესა, რომელიც ჰენრიკ იბსენმა 1891 წელს დაწერა და რომელსაც ბევრი ცნობილი ადამიანი ერჩოდა, ხელოვანთა და რეჟისორთა შთაგონების წყაროდ იქცა და დღეს ისეთივე აქტუალური და ცოცხალია, როგორც 151 წლის წინ. ჰენრიკ იბსენის მოჩვენებები ქართულ სცენაზე კიდევ ერთხელ ბრუნდებიან, ამჯერად თუმანიშვილის კინო მსახიობთა თეატრში. პრემიერა გვაქვს 5 დღეში. ძალიან მალე გვაქვს. თანამედროვე თეატრში იბსენის პიესების მრავალ ინტერპრეტაციებს ხვდებით, რაც პირველ რიგში პიესებში ასახული პრობლემის აქტუალობამ განაპირობა. მოჩვენებებში წამოჭრილი თემები, ადამიანისა და საზოგადოების დამოკიდებულება, ზნეობრივი პრობლემები, მორალურ-ეთიკური ნორმები, ინცესტი და ევთანაზია, რის გამოც პიესა ზოგიერთ ქვეყანაში აიკრძალა კიდეც. ამჯერად რეჟისორ ვანო ხუციშვილის სპექტაკლში თავისებურ ინტერპრეტაციას პოვებს. აი ეგ სიტყვა. Пьеса და სპექტაკლი არის პირველი, რომელიც ჩემი სამხატვრო ხელმძღვანელობის პერიოდში იდგმება და ეს იქნება პირველი პრემიერა ჩემი და ასე ვთქვათ, ეს არის ის მასალა, რა მასალითაც შეიძლება იმ მარადიულ თემებზე საუბარი, რომელიც ყველა დროში შეიძლება იპოვოს სათქმელი. ის სათქმელი, რომელიც ჩვენ გვინდა ვთქვათ, ხო, ყველაზე მეტად შეუძლია ამ თეატრმა თქოს. ის რაც იბსენის პიესაში იკითხება, ახლა სცენიდან ცოცხლდება. იბსენი ფიქრობდა, რომ სამყაროს კანონი ასეთია: თუ ადამიანი არ ისჯება სიცოცხლეშივე, მის სოდვებზე მისი შთამომავლები აგებენ პასუხს. ასე უწევს პასუხისგება ოსვალდსაც, გიორგი ყიფშიძის პერსონაჟს. რაღაცა დრო დგება, სადაც სიკვდილი შემოდის ძალიან წინა პლანზე, კითხვები ჩდება ბევრი და სულ გიჩდება ეგეთი შეგრძნება თითქოს, რომ მოვასწრო რაღაცა. სულ უნდა მოასწრო. ამბისა აქ არის, რომ მოვასწრებ, ვერ მოასწრებ. აი ეს მომენტი აქ, ამბის ძალიან გამძაფრებულოთ, იმიტომ რომ იცის, რომ ყდება. სპექტაკლში რეჟისორს მთელი ყურადღება მიმართული აქვს გმირთა სულიერი სამყაროს, მათი ფსიქოლოგიური ხასიათის, მათი კომპლექსების, ფსიქიკური მდგომარეობის საერთო განწყობის გამოვლენაში. ამიტომ მაყურებელი თეატრში წარსულის მოჩვენებებს არაერთხელ შეხვდება. ძალიან მეცადეთ და ძალიან ვცდილობთ ადამიანების სულებში ჩავიხედოთ პირველ რიგში საკუთარში. ჩვენ შეცოდებებზე, ჩემთვის პირადად ეს არის ბოდიში ჩემს შვილების წინაშე ყველაფრისთვის, რაც მე არასწორად გავაკეთე. ჩემთვის სათქმელი ეს არის ყველაზე დიდი მამოძრავებელი. ყველას ალბათ ასეთივე თავისი აქვს. სპექტაკლს აქვს, თვითონ თეატრია ესე და სპექტაკლი ესეთი, რომ არიცი რა გელოდება და რა გამოვა. მიუხედავად იმისა, რომ ვცდილობ, აკეთებ, მუშაობ, როგორც ამ თეატრზე გაკეთება, თუმანიშვილის წელს ასეთ სპექტაკლი იქნება. ნახოთ რა გამოვა. ქართულ სცენაზე მოჩვენებები კიდევ ერთხელ ბრუნდებიან. ამ პროვოკაციას კი მაყურებელი თავად შეაფასებს. მაყურებელი, რომელიც ამჯერად თუმანიშვილის თეატრში შეეჯახება მოჩვენებებს და დაფიქრდება. მაყურებელს ჩაითრევს ეს პირველ რიგში პიესა და იმედი მაქვს ჩვენი დადგმაც. ამაზე სვავს კითხვებს სპექტაკლი, მაგრამ პასუხებს, ხო? და პასუხები უნდა იპოვოს თვითონ მაყურებელმა. ხო, პასუხს შეიძლება ვერ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რო წავიდეს, დაფიქრდეს რაღაცა, ეს უკვე კარგია. და გაიაზრებს, რომ დასასრული რაღაც მნიშვნელოვანის დასაწყისია და ყოველთვის უნდა გსურდეს. დავიწყოთ რაღაც ახალი. დიდი მადლობა ქეთი ლურიძეს ესეთ საინტერესო სიუჟეტისთვის. ჩვენ წარმატებას უსურვებთ თეატრს, არტის, რეჟისორს და მართლა მგონია, რომ ძალიან საინტერესო პიესაა და სამწუხარო ძალიან აქტუალური და მგონია, რომ ერთ საინტერესო დადგმა შეემატება. დაველოდოთ პრემიერას. დაველოდოთ ნამდვილად და გადაცემით.